მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ხო და დღეს ვიღებთ ისევ პოლიციელის ცხოვრებას და მეგობრებო, სანამ ვიდეოს ყურებას გააგრძელებდით, უნდა გითხრათ, დაიწყებდეთ, უნდა გითხრათ, რომ დღეს არის ჩემი არხის დაბადების დღე და დღეს მეგობრებო, ერთი წლის გახდა ჩვენი არხი და მეგობრებო, ავდივართ 1000 გამომწერზე. მეგობრებო, აღვნიშნოთ ეს დაბადების დღე 1000 გამომწერით მეგობრებო და რავი, 1000 გამომწერზე რავი ცეცხლი იქნება რა, მართლა. ხო და მეგობრებო, დღეს იმედია გადავრჩებით სიკვდილს, იმიტომ რომ ეს კვლავს. ე ბიჭო, გაჩერდი შენ. მალე მოგკლავ. 1, 2 და 3. ვაი, არა. რა მოხდა? ვახ ბიჭო, მოკალა ვიღაცამ, ხო არ მიყრდობ ვინ იყო ძმა? ეს ვინ იყო ძმა, ვინ მოკლა? აჰა, ეგრე გუნდოდა ხო? ვინ ისროლა ძმა? მე ვისროლე ძმა, აბა ეხა კაცს ხო არ მოვაკლები, კვლევინებდი. მერე ისა მადლობა დახმარებისთვის ძმა, მაგრამ იარაღის ტარების უფლება მაინც გაქვს? კი ძმა, თუ გინდა ნახი. კაი, მომეცი, აბა დიდი მადლობა დახმარებისთვის, მაგრამ რავი, მაინც უნდა ვიდეოს ჩამწერი იყო და მაინც უნდა ეს ჩართული და მაინც უნდა შეგამოწმო რა. აჰა, ძმა, კაი, შევამოწმებ ერთ წამ. ხო არ მეღადავები რა, კაი კაცია ძმა. დაგვეხმარა ძმა, მაგრამ თვითონ ეხა გაიშარა თავი, იმედია. მაგრამ არა, არ დავიჭერ აბა, შანსი არა, არ დავიჭერ. ოპა, კი აქვს იარაღის ტარების უფლება, მაგრამ ადამიანის მოკვლის უფლება არ აქვს, მაგრამ არა, არ დავიჭერ, იმიტომ რომ დაგვეხმარა ძმა და აჰა, თქვენ გაქვთ იარაღის ტარების უფლება, მაგრამ მაინც არ დაგიჭერთ რა. კარგი, კარგი, კაი კაცი ხართ. კაი კაცი თქვენ ხართ, რომ დამეხმარეთ რა. ხო და თქვენ დალაიქეთ, გამოვიწერეთ არხი და ეს ნიშნავს, რომ ახლა მე კაცმა გადაგვარჩინა, ეს ნიშნავს, რომ რომ გრძელდება პოლიციის ვიდეოები. ანუ რა შემეძლო, იცი? ეს მანქანა არ იქოქებოდა, მაგრამ ძლივს დავქოქე იმენა. ეხა ამ წუთას არ რა ვიცი, არ იქოქებოდა და ეხა დავქოქე ამ წუთას მეგობრებო ძლივს და აუ შავი ბოლი ამოდის, უნდა გავაკეთო, მოიცა აგერა გასაკეთებელი უცებ გამიკეთებენ. ამასაც და ამასაც ყველაფერს გამიკეთებენ რა მეგობრებო და რავი. აბა, მოიცა გამიკეთეთ რა, უცებ, უცებ, უცებ. მოიცა, მოიცა, აბა სახალბატო შევუდგამ, ახლა ნაწილებს და მიდი, მიდი, აბა. სულ ჩავუდგე, შეგიძლია ნახო. ვახ, ბიჭო, რა მაგარია. საღოლ, იმენა ასე უცებ რანაირად აკეთებთ, არ ვიცი. ხო, ძმა, ჩვენ კაი ხელოსნები ვართ, როცა დაგჭირდება ჩვენთან მოდი რა. აუცილებლად. ხო და წავედით ეხლა მეგობრებო, იმედია კიდე ანუ ესე მკვდარი მყავს მანქანაში და მოდი მორგის სასახელს გამოვუძახოთ რა, ვითომ მე მოვკალი. იმ ბიჭს არ დავაბრალე. უფროსო, ჩემ მანქანაში ხო იცი ის რომ მომყავდა დამნაშავე. ხო, ხო, მერე უცებ ავარია მომივიდა, მანქანა ვეღარ დავქოქე, ჩავრჩი ტყეში რაღაცა იქეთ. ხო და ჩავრჩი რა, თოვლში და რაღაცებში, უცებ მანქანა ვეღარ ამომყავდა და დანა მომადო. რა ბიჭო? ხო და უცებ ამოვიღე ეს ესა მუშტი დავარტყე ეგრევე სახეში და ეგრევე იმას თოფით, თოფი ამოვიღე ეგრევე ტვინი გავასხმევინე.. აუ ბიჭო, რა ხარ შენ გადარჩი და რას დავეწებ ბიჭო მაგას ეხა. აუ ბიჭო, ეს რა მოხსვლია ბიჭო. კაი, გამოვუძახებ ეხა ბანკის სამსახურს და ეს დააქცე სადმე რა მაგ უპატრონო და მიხედე რა საქმეებს. კაი, ძმა, მოიცა, გადავაგდო ეხა ეს. მამა ამას მეტი ეკუთვნის, იმენა მოდი აქ და უმნაშავეა და მაგიტო. მოდი აქ მოიცადე. აჰა, მოდი აქ გადავაგდე. იქ ეს მეგობრებო და რა მაგარია ესე ჩვენი არხი მეგობრებო, ერთი წლის არის. ყველა გავსპამავთ კომენტარებში გულები. აბა დღეს ბევრი კომენტარები დაიწერება, იმედი მაქვს. ოპა, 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 ამან კი ნაღამ დაარტყა. თან Range Rover-ი. ოპა, მართლა დაარტყეს ძმა, მოდი აქ. მოდით აქ. დავარტყეს ერთმანეთს, ბიჭო. რა შვები ძმა, რას მიკეთებ? შენ რას გიკეთებ? გადმოდი აბა მანქანიდან. მოიცა, ეხა. დროზე მოიცა, ჩხუბი არ გინდათ ეხა ერთმანეთს გააკეთებენ, გაგიკეთებენ რა. ამან დაგარწყა ისე შენ და მოდი აბა ნასვამი თუ ხარ შეგამოწმებ. მე ავარია მოხდა მეგობრებო და ჩხუბობენ. ბიჭო, ეხა არ ვიცი რას ვიზებ რა, ჩემი მანქანა დამივტვრია. ბიჭო, მოიცა, იქნება ნასვამი ხართ და ჯერ შეგამოწმებთ და მერე მოგვარდით რა. რა უნდა მოგვარდეთ ძმა, რამდენი არის 10,000-იანი მანქანა დამიმტვრია. ნუ ჩხუბობ და ნუ ნერვიულობ. ხო. ჩემი იყოს ეხა ჯართი. ჩემიც 20,000-იანია ჩემი. კაი, ნუ ჩხუბობთ ბიჭები. კაი, მანქანა ხო დაგიმტვრია. ხო და ალკოტესტზე უნდა შეგამოწმოთ ეხა მეგობარო და ჩაბერეთ. ოპა, თქვენ არ ხართ ნასვამი, ამიტომაც არ ვიცი, შენ ჩვეულებრივად მწვანე იყო, მოდიოდი. მწვანე კი არა და აქედან მოდიოდი, აქედან არ არსებობს მწვანე და ყვითელი და ისინი. ანუ ამ გზიდან იმდანაირი, აი ისე აქაც უნდა არსებობდეს მეგობრებო, აქ. აქ როცა წითელია შეიძლება ასე რომ გაიარო, მაგრამ იქეთ უნდა წახვიდე აუცილებლად, პირდაპირ წასვლა არ შეიძლება და ისე მართლა უნდა არსებობდეს, მაგრამ ის გადმოვიდა ეტყობა წითელზე, იმიტომ რომ ეს გადმოვიდა ეტყობა წითელზე, იმიტომ რომ ეს მოდიოდა ჩვეულებრივად თავის გზაზე, ამას უნდა დაეთმო. იმიტომ რომ ახლა ხო ხედავთ რა მოვიდა. კარგი, თქვენთან უნდა გადმოვინაცვლო და თქვენც ჩაბერეთ ერთი აბა. აბა, თქვენ ნასვამი ხართ რა და ამიტომაც მართვის მოწმობა უნდა ჩამოგართვათ. 1000 ლარის ჯარიმა მეგობარო და კიდევ ამას უნდა გაუკეთოთ მანქანა. თუ არა და მერე სასამართლო და რაღაცები იქნება და უნდა გაუკეთოთ რა. იმიტომ რომ ნაღდა თქვენი ბრალი იყო. კარგი, კარგი ძმა, ამანებე თავი ერთი. ხო და მომეცით რა მართვის მოწმობა. აჰა ძმა, მასე გადმოგდებული არ მინდაო გათრავად. პოლიციის შეურაცხყოფისთვის 100 დოლარი კიდევ ჯარიმა. ძმა, მასე არ შეიძლება. მასე არ შეიძლება რა თამაშია თუ დამალობანა თუ ფეხბურთი ვეღარ გევიგე. კარგი, თქვენ თავისუფალი ხართ რა, გაგიკეთებთ ეს მანქანას აუცილებლად. ეხა რო გამოფხიზლდება, მოიცადე. ნომერი ჩაიწერეთ რა ამისი და დაურეკეთ რა. კარგით, ევაკუატორი გამოვუშვით და ტაქსი რა. რომ გადაიყვანოთ მანქანა საჯარიმოზე და მთვრალია რა კაცის და რომ წაიყვანოთ ტაქსით სახლში. კარგი, გამოშვებულია. ხო და აბა კარგ მგზავრობას გისურვებთ თქვენ დამდროული მანქანებით. რანაირი პოლიციელი ვარ ბიჭო. ოპა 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 ოპა. ოე, ჩემი კაი, ახლა უნდა. კომანდა მაინც. მაინც აქ მანქანის გაჩერება შეიძლება? შეიძლება, მაგრამ რამე მაინც არა კაი აქ მანქანის გაჩერება მეგობრებო და მოდი აქ მაინც გადავამოწმოთ. აქ რამეს პატრონი სახლშია? გამარჯობა, რამეს პატრონი თქვენ ხართ? თქვენ ხართ? ოპა, ოპა. მოიცა, მოიცა. ამ ბერმა რაღაცა დაინახეთ რა გააკეთა, ასე წამოვიდა და მერე კიდევ დაეჯახა ჩემ მანქანას. გამარჯობა, გამარჯობა. ალო, გამარჯობა რა, სად გიყენიათ ეს მანქანა? სად გიყენიათ კი არა, როგორ შემოხვედით მოსახვევში ვერ როგორ შემოვედი? ხო და თქვენ რავი ჩაბერეთ ეხლა რა დროზე. ნასვამი თუ ხართ უნდა შეგამოწმოთ. აჰა, ძმა. აა ნასვამი არ ხართ. კარგი, ძალიან კარგი. თქვენ ეხლა უნდა გაგჩხრიკოთ თქვენი მანქანა და აჰა, ძმა. ძმა არ ამიხადეთ? ძმა, აქაც არაფერი არ გიდევთ. კაი. 50 ლარის ჯარიმა რა, იმიტომ რომ მოსახვევში ძალიან ცუდად შემოხვედით და ლამის კინომ ჩემ მანქანას დაარდგით. კარგით, გამომიწერეთ, გადავხდი აუცილებლად, მაგრამ უსამართლობაა. არა არის უსამართლობა გაჩენით. აჰა, ქვით არ მოიცადე. აჰა, ქვით არის და კარგად იყავით. ეხლა ამ მანქანასთან გადავინაცვლოთ. ეს მანქანა თქვენია? ეს ის არაა, ბიჭო? შენ ის არ ხარ? რო დამეხმარა ეხა. კი, ძმა მე ვარ. გეხვეწები რა, მე მიყენია რა სწორედ ეგ მანქანა ჩემია და გეხვეწები რა. არ გამომიწერო. შენ როგორ გამოგიწერ ძმა, ესე უძელს გადავარჩინე და. კაი, აბა კარგად. ჯიგარი ხარ რა. მადლობა ძმა, დაგიმახსოვრებ. არის ტაში რა, მაგარი ხარ რა. ოპა, რა დამემსახურე ეს ტაში არ ვიცი ახლა მეგობრებო და გვერდით რატო დავჯიქი? შეიძლება რაღაცა ამ პერსონაჟი. მოიცა. ჩქარა ბიჭო, ჩქარა დადის ის. ოპა, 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 გავიტანე რაღაცები აქ, მაგრამ რო გადახვალ გააჩერე. წითელი მანქანა. დაინახეთ მეგობრებო როგორ დაატომს უძებ. გააჩერე ბიჭო, გააჩერე რო და გააჩერე, ვახ დამარტყა ბიჭო. მეიცადი ბიჭო, ამაზე ახლა ჯარიმა იკუთვის. ვერ დავიგეწერ 100 უფრო სწორად 500 ლარიან ჯარიმას, იმიტომ რომ პოლიციის მანქანაზე დარტყმისთვის 500 ლარია ჯარიმა. რა ბიჭო? ხო, ეგა. ზუსტად 500 ლარია ჯარიმა. ხო და კარგად იყავით რა, ძალიან ცუდად შემოხვედით მოსახვევში და ძალიან ცუდად დაატორმოზათ და მაგიტო გიწერთ 500 ლარიან ჯარიმას. თქვენი შემოწმების თავი არ მაქვს ეხლა, არ მაინტერესებს ბრალი ხარ თუ რა ხარ, მაგრამ მიყვარს ძმა ჩქარა სიარული, ხო და თუ გიყვარს ეგ მერე ავარიები რო ხდება ძმა. ცოტა აბა მანქანას გავყვეთ. კარგი, აბა მეგობრებო, წავედი მე. ეს იყო ჩვენი ვიდეო და თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ნახვამდის.